Istanbul-dan Tamar Baghashvili saubrobda. Ertmanetis mosmenas, kompromisebis dziebas da dialogs alternativa ar aqs ganatskhada sakartvelos prezidentba Mikhail Saakashvilis tkmit ertmanetis azris gautvalistinebulobam kveqana katastrofamde ramdenjerme miiqvana. Kveqnis tsinashe arsebuli problemebis gatvalistinebit qvela jgubtan matchoris radikalurtanats ki dialogi asaqiro aghnishna prezidentba. Sakartveloshi ai am laparakvaro. Ჩვენ თქვენი აზრი არ გვაინტერესებს და რასაც გვინდა იმას ვიზამთ მაინც. Თავრობის ხრიდან, ოპოზიციის ხრიდან რამდენჯერმე ჩვენი ქვეყანა მიიყვანა სრულ კატასტროფამ. Და დღეს ჩვენი გამოცდილების გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული და საფრთხე არ მოხსნილა და თან ჩვენი ტერიტორია გვაქვს გასათავისუფლებელი. Იმის გათვალისწინებით, რომ არის სოფლიო კრიზისი, რომელიც უთხოვს თითოეულ ჩვენ ოჯახს. Ალტერნატივა დიალოგს, ერთმანეთის მოსმენას, კომპრომისების ძიებას და ამ ძველ პრაქტიკაზე უარის თქვას, რომ მე თქვენი აზრი არ მაინტერესებს. Ამაზე ჩვენ ყველა მოვალეობა ვთქვათ. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა საზრი უნდა გვაინტერესებს. Სხვა შორის სიტუაცია გაუმჯობეს და იმ გაგებით, რომ პარლამენტში ასე თუ ისე დიალოგი აეწყო, არასამთავრობო სექტორში ასე თუ ისე დიალოგი აეწყო, რეგიონებს შორის და რეგიონალურ საკითხებში დიალოგი აეწყო, მაგრამ ყველაზე პატარა და ყველაზე რადიკალურ ჯგუფთანაც კი მაინც საჭიროა დიალოგი, როგორი რადიკალური არ უნდა იყოს და ხშირად მიუღებელი ასე თუ ის მოთხოვნა. იმიტომ რომ ეს არის ჩვენ ამის ალტერნატივა საქართველოს მრავალეთნიკურ მოსახლეობას უბრალოდ არ აქვს.